მოგესალმებით, ვნახოთ როგორ ენერგიებში ხართ. ესე იგი, ვნახოთ. რთული დღეები, როგორც ჩანს, ადრე თუ გვიან დავიწყებას ეძლევა, ხომ ასეა? თითქოს რაღაცას მიხვდი, რომ ყოველთვის არ იქნება ისე, როგორც შენ გინდა, იქნება ისე, როგორც საჭიროა, რომ იყოს. ვიღაცის გულში ძალიან ლამაზი კვალი დატოვე. ხედავ, რომ ადამიანები ირგვლივ ძალიან შეეცადნენ ფრთები დაგაჭრან და ფრთებთან ერთად თითქოს იმედსაც გართმევდნენ. რადგან თავად ვერ შეძდეს ის, რაც შეძელი შენ. გეუბნებოდნენ, რომ შენც არ გამოგივაო. როლებს თამაშობს ხალხი თქვენთან, მეგობრებო. მაგრამ თქვენ მათ არ დაუჯერეთ, თქვენ სავარაუდოდ იცოდით, რომ მათ ფრენა არ შეეძლოთ ისე როგორც თქვენ. თქვენ კი ამისათვის ძალა გაქვთ, ფრთებიც გაქვთ. ნუ ეცდები, ყველასათვის კარგი იყო, ძალიან გთხოვ. არ გამოგივა. შენ ამას ცდილობ. ეს სიტუაცია გადაგწვავს, ძალიან გადაგწვავს. გადაიღლები. ვისაც თქვენში კარგის დანახვა უნდათ, ამის მიზეზს ყოველთვის იპოვიან. ძალიან დიდი ბოღმით გიყურებენ. ირგვლივ ბევრი ნეგატივი გაქვს. ვერ გეკარება ისე, როგორც ცდილობდნენ, რომ მოგეკარონ, მაგრამ მაინც რაღაცნაირად სიტყვიერად თქვენზე მოქმედებენ. სიტყვებით მოქმედებენ. გამოხედვით. შესაძლოა პირდაპირი კონტაქტი არ გაქვთ. მიზნისკენ სწრაფვა გაქვთ. წინსვლა, რა თქმა უნდა, გაქვთ. საჭიროა მხოლოდ აქტიური მოქმედება.